კახეთის ტიკი დაზრალებული სოფლების დიდ ნაწილს კი ელექტროენერგია წყალი და გაზი ამდრომდე არ მიეწოდება. მოსახლეობა, რომელსაც მოსავალი თითქმის სრულიად გაუნადგურდა, უკვე შიმშილის საფრთხეზე საუბრობს. თელავისა და გურჯაანის რაიონებში მიმდინარეობს დაზიანებული შენობების რეაბილიტაციის სამუშაოები. თელავში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოების შესრულებისას 24 წლის გიორგი გოგილაშვილი დაშავდა, რომელიც ეგრეთ წოდებული სოლიდარობის ჯგუფის წევრია. ახალგაზრდას ხედა ეცა იგი გურჯაანის სამედიცინო ცენტრშია მოთავსებული. ექიმების თქმით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. დახმარება დაარიგეს. მე შოკი, ფქვილი, უშუალო ყველაფერი. ჩემს კამარიციან არ მომწონს. არ მისცეს. როგორ არა ვარ ჩემშილის უყარდა, ვინ რას მოგვიტანს შვილო? არაფერი არ არის. არაფერი, რა ჭამოს ხალხს? ნახევრად კი არა, მეტად. სტუმშივრები ვართ, რა უნდა ითქვას. ძალიან გვიჭირს. ყველა ვერ იტყვით, რომ გაჭირ, ყველა გაჭირვებულია. დახმარება საკმარისი არ არის, ეს არის მინიმალური თანხა ელემენტარული საარსებო.